საქართველო 30 წლის შემდეგ კვლავ იმას მიცვა ცნობილ მწერალსა და მოგზაურს ტიმ სევერინს. ზუსტად 30 წლის წინ ტიმ სევერინი და მისი თანაგუნდელები საქართველოში იმავე გზით ჩამოვიდნენ, რომელიც ლეგენდის თანახმად იასონმა არგონავტებთან ერთად კოლხეთში მოსახვედრად გაიარა. ტიმ სევერინის ჩამოსვლასთან დაკავშირებით ეროვნულმა მუზეუმმა 30 წლის წინანდელი ფოტომასალის გამოფენა მოაწყო. მოგზაურმა ასევე დაათვალიერა გამოფენა სახელწოდებით ანტიკური ეპოქის ტექნოლოგიები, რომელიც ფართო საზოგადოებისთვის პირველად არის წარმოდგენილი. When we came 30 years ago, of course we 30 წლის წინ საკმაოდ რთული და არაკომფორტული გზით ჩამოვედით საქართველოში, სადაც საოცრად კარგი და სტუმართმოყვარე ადამიანები დაგვხვდნენ. თუმცა ამ ჩამოსვლაზე კიდევ უფრო გაიზარდა ჩემი წარმოდგენა საქართველოს შესახებ, მეცნიერების და არქეოლოგიის თვალსაზრისით. ჩემთვის განსაკუთრებით საინტერესო კოლხეთში აღმოჩენილი ნივთების დათვალიერება იყო. გამოფენის დათვალიერების შემდეგ სტუმრებმა აუდიტორიაში გადაინაცვლეს, სადაც ეროვნული მუზეუმის დირექტორმა დავით ლორთქიფანიძემ ცნობილ სტუმრებთან ერთად გახსნა სამეცნიერო კონფერენცია სახელწოდებით „არგონავტიკა და ახალი აღმოჩენები ქართულ მეცნიერებაში“. კონფერენციის დასრულების შემდეგ სტუმრები და მუზეუმის წარმომადგენლები დმანისის მუზეუმ-ნაკრძალის დასათვალიერებლად გაემგზავრნენ. The museum is absolutely fantastic. დმანისი ძალიან მომეწონა. განსაკუთრებით კი ის, თუ როგორ ყვებიან ქართველები მათ აღმოჩენებზე და როგორ არწმუნებენ საზოგადოებას, რომ საქართველო მნიშვნელოვანი ადგილია სოფლიო ისტორიისთვის. ამ უნიკალურ ადგილზე უნიკალურ ნივთების შესახებ მოწვეულ სტუმრებს თავად დავით ლორთქიფანიძე მოამბო. ტიმ სევერინი არის სიმბოლო მოგზაურის და აღმომჩენის და ადამიანის, რომელიც აერთიანებს ცოდნას, ერთი მხრივ ცოდნის სიყვარულს და მეორე მხრივ თავგადასავლებს და დვანისი არ არის ხა პირდაპირ კავშირში მის ექსპედიციებთან, მაგრამ დვანისიც აგრეთვე ის ადგილია, სადაც ყველა ჩვენთაგანი ახალ ინფორმაციას ვიღებთ. მოწვეული სტუმრები აღფრთოვანებულები დარჩნენ პირველი ევროპელების სამარხების და ჩონჩხების ნახვის შემდეგ. 30 years ago I had just 30 წლის წინ მე სწავლა დავამთავრე და ვთხოვე ტიმ სევერინს მოგზაურობაში წავეყვანე და ეს მოგზაურობა არგოს ექსპედიცია აღმოჩნდა. ჩემთვის ეს მოგზაურობა ნამდვილი თავგადასავალი იყო. ამჯერად საქართველოში მოწვევით ჩამოვედით. მინდოდა ჩემი გამოცდილება გამეზიარებინა, რადგან ვიცი რამდენს ნიშნავს ქართველებისთვის არგოს ექსპედიცია. ძალიან მომეწონა არქეოლოგების მიერ აღმოჩენილი ნივთები. განსაკუთრებით კი პირველი ევროპელების ნახვით ვარ აღფრთოვანებული. სევერინი თავის თანაგუნდელებთან ერთად საქართველოში 5 ივლისამდე დარჩება. თუმცა ამ დღეების განმავლობაში ისინი საქართველოს სხვადასხვა კულტურულ მემკვიდრეობას გაეცნობიან.